ერთი ერთი ბარი, ორი ბარი, სამი ბარი, ჭუნჭურა, ფიშუნია, ბათი და ჩეთამა ჩუჩურა. ეხლა მეორე ლექსი ბებო. ნადვიშეო. ნადვიშეო, ნადვიშეო, გული წელი ადვიშეო, ნუ დადაშეო, ნუ დადაშეო, თოვი ბაბო, შათუსები დავგიშეო. გიდე, ჩილი? ჩილი ვაში ჩუთია, შოკოლადი ბირა, მადლო და შუკერაში, ადალი ტიტილაში, ოქა და დაბიჭებო, დამედადი პირას. ეხლა იაუაუ ჩვიმღელოთ? იაუაუ, იაუაუ, ბებიასთან მიდივარ, ავადე მაჩინორო, შაი თუნ დადაცინორო. მუიძად გაგატენო, მოგედავალე ძინა. კიდე, კიდე რავიჩინ? აჩუ, აჩუ, წენა, ოი წინი წენა, ოი წინი დიდია. ალა ჟანი დიდია. კიდე რაღაცა დაიწოდა? არაო. არაო, არაო, მე მათ არაო. ჰაი ძამო არაო.